რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. კიდევ ერთხელ მივესალმებით ჩვენს მაყურებელს დირსის მასშტაბური კომპლექსიდან, ჩვენი საზაფხულო უკვე ტრადიციული საზაფხულო ლოკაციიდან. ქეთი, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენი მასპინძელი, უძრავი ქონების რუბრიკის მასპინძელი. დირსი გარდა ლოკაციისა მომხმარებელსაც ალებიურებს საკმაოდ საინტერესო ცხელი საზაფხულო შეთავაზებებით, რომელიც თუ გადავხედავთ ბაზარზე არსებულ შეთავაზებებს, საკმაოდ ექსკლუზიურია და ალბათ შესაძლოა ის მომხმარებელიც კი დააფიქროს, ვინც დღემდე არ გეგმავდა ბინის შეძენას. მოგვიყევი ამ შეთავაზების შესახებ უფრო დეტალურად. მიხარია რომ ჩვენთან ერთად ხართ და გმასპინძლობთ ჩვენი ბულვარიდან, რომელსაც ბუნებრივი ვენტილაცია სულ არის და ნიავი სულ არის. დღეს ცოტა ქარიანი დღეა, მაგრამ ესეც ამშვენებს ჩვენს გარემოს. დიახ, ნამდვილად ძალიან ექსკლუზიური შეთავაზება მინდა გავაცნოთ თქვენი საშუალებით ჩვენს მაყურებელს, რადგან ჩვენ გვაქვს შეთავაზებები სხვადასხვა სახის ბინებზე, ბინები 48 კვადრატულიდან, ძალიან კარგი პატარა ბინებს ეხება ხო შეთავაზებები? ჩვენ ყოველთვის ვითვალისწინებთ მომხმარებელთა თხოვნას და გვაქვს ამიტომაც სხვადასხვა ტიპის ბინებზე აქცია. მაგალითად, აქცია გვაქვს 48 კვადრატულის ტიპის ბინაზე, რომელიც არის ძალიან კარგი დაგეგმარების, გამჭოლი ხედებით, ორ ოთახიანი სტუდიოს ტიპის ბინა, რომელსაც შეთავაზებაში გვაქვს ბინები, რომელსაც აქვს შიდა ხედები, ასევე ხედები მტკვარზეც და შიდა ეზოზეც და ეს ბინები არის გათვლილი როგორც ახალგაზრდა წყვილებისთვის, ძალიან ბევრმა შეიძინა. და ჩვენ ძალიან გვიხარია რომ ახალგაზრდა წყვილები გვერდდებენ, რაც ახალგაზრდული უბანი გვაქვს, ასევე ემიგრანტები აქტიურად ინტერესდებიან და ვცდილობთ ხოლმე მაქსიმალურად კარგი გადახდის პირობები შევთავაზოთ მათაც და ასევე კომერციული მიზნით დაინტერესებული ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ რომ ბინა შეიძინონ, თქვათ, გაქირავების მიზნით. ესეთი ძალიან ბევრია. მიყირებულია ხო ქეთი დროშიანო და სულ 10 ბინაა გამოტანილი, როგორც გაგრძელდება ეს შეთავაზება, არის 48 კვადრატულიდან და ვფიქრობთ, რომ ისეთ საინტერესო შეთავაზებები გვაქვს იმ ადამიანებს, ვინც ბინას ეძებს და ასევე ის ადამიანებიც კი დაინტერესდებიან, ვინც თქვათ ჯერ ბინის შეძენას სულ არ გადაუწყვეტავს. ასევე არ გვინდა რომ შევზღუდოთ მხოლოდ მცირე კვადრატულებით და შეთავაზებაში გვაქვს 96 კვადრატულიანი უკვე გარემონტებული ტიპის ბინა, სადაც მოსახლეობას შეუძლია მხოლოდ ავეჯის შეტანით შემოიფარგლოს და შევიდეს და იცხოვროს და ეს ბინებიც არის ექსკლუზიურად დაბალ ფასად 1715 ლარიდან, ნამდვილად კარგი და მისაღები ფასია და ყველას ვურჩევ რომ გააკეთონ გონივრული და ჭკვიანური ინვესტიცია თავის მომავალში და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც მინდა აღვნიშნო არის ის რომ როდესაც დირსის ქალაქი არის მოკლედ ის ინფრასტრუქტურა, რომელსაც ჩვენ თავაზობთ, ის ხარისხი, რომელსაც ჩვენ თავაზობთ მომხმარებელს და მომხმარებელი გაიზარდა და უკვე იცის, რომ თქვა თავისი ინვესტიცია, თავის დანაზოგი უნდა განახორციელოს არა მხოლოდ კვადრატულების ფასით განსაზღვრულ ბინაში, არამედ იმ გარემოში, რომელშიც ის გადაწყვეტს, რომ იცხოვროს. რა თქვენ ამას ყოველდღიურ მომხმარებელთან ყოველდღიურ ურთიერთობაში გრძნობთ, რომ მისი პრეფერენციები და კრიტერიუმები უძრავი ქონების შერჩევის შეიცვალა და ისინი უფრო მეტ ყურადღებას უთმობენ გარეს სივრცეებს, იგივე სპორტულ ინფრასტრუქტურას, რაც არანაკლებად მნიშვნელოვანია. მომხმარებელს აინტერესებდა მხოლოდ ფასი, ახლა ძალიან და ჩვენ ძალიან გვიხარია, იმიტომ რომ გვაქვს პასუხები მათ კითხვებზე და დეტალურად შეგვიძლია ვესაუბროთ, როგორც მშენებლობის ხარისხზე, რომ ეს არის მონოლითი და ერთ-ერთი ყველაზე მყარი მშენებლობა თბილისში. ასევე შეგვიძლია ვესაუბროთ იმ ინფრასტრუქტურულ უნიკალურ ურბანულ დაგეგმარებაზე, რომელიც ჩვენს უბანს აქვს, ჩვენს დირსის ქალაქს აქვს, როდესაც არ არის საფრთხე, რომ შენი კორპუსის წინ კორპუსი აგიშენდება და შენი ხედი შეიცვლება და მათ აქტუალურ კითხვებზე და ჩვენს უპირატესობას ყოველთვის გვაქვს პასუხი და დიდი სიამოვნებით პასუხობთ მას, მასპინძლობთ უბანში და ძალიან გვიხარია, რომ ეს რა თქმა უნდა აისახება ჩვენს გაყიდვებზე. ძალიან კარგი ქეთი, რადგან გაყიდვები ახსენით, მაინტერესებს მიმდინარე წლის პერიოდში ჩვენთვის ყოველთვის ცნობილი გამოწვევების ფონზე როგორ შეძლო დირსმა მომხმარებლის დარწმუნება და იგივე ვთქვათ ეს საკრედიტო ხელმისაწვდომობის პრობლემები რაც იყო, როგორ გადალახეთ, რა ალტერნატივები შესთავაზეთ მათ? ბუნებრივია გამოწვევების წინაშე ყველა დეველოპერთან ერთად და საბანკო რეგულაციები იქნებოდა თუმცა ყველა ფერთან ერთად ჩვენც დავდექით პირველ კვარტალში, თუმცა მას შემდგომ სიტუაცია ბევრად პოზიტიურია და ვფიქრობთ რომ მოკლედ იმის თქმა მინდა და რა
რეალურად მომხმარებელი კმაყოფილია და ანუ ვთქვათ იგივე საკრედიტო თუ განმადების შესაძლებლობები მათ კომპანიაში ექნება. სარგებლობენ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობდით რომ მათ ინტერესებზე მორგებული შეთავაზებები შეგვეთავაზებინა მომხმარებლისთვის რომელთაც სარგებლობენ ამით ვეცადეთ ამ პერიოდის გადაგორებას როგორც სიტყვიან და შედეგით სახეზეა მომხმარებელი რომელიც ვთქვათ დრო დააყო ფიქრში უკვე მივიდა იმ ეტაპამდე რომ მიიღო გადაწყვეტილებები და შესაბამისად ეს კვარტალი ბევრად უმჯობესია პირველ კვარტალზე ვიცით რომ სხვაგანაც მსგავსი სიტუაციებია და ვფიქრობთ რომ პოზიტიური ცვლილებები გაგრძელდება შიდა განმადებები აქტიურად არის ჩვენთან და ასევე ჩვენს პარტნიორ ბანკებთან იპოთეკური დაკრედიტებაც. შეთავაზების ფარგლებშიც თქვენ თავაზობთ შიდა განმადებას და იპოთეკურ წესებს. 3 წლამდე, 2 წლიან შიდა განმადებას 3 წლამდე და ასევე იპოთეკურ შეთავაზებას ჩვენს პარტნიორ ბანკებთან. შემიძლია არ გითხოთ, თქვენი ასე ვთქვათ დირსის როგორც სპორტული ჯანსაღი კომპლექსის როლი დედაქალაქის განვითარებაში, რადგან ბოლო პერიოდში ძალიან ბევრი სპორტული აქტივობა ჩატარდა, კალათბურთის ჩემპიონატები, ან თითქმის ყოველდღე ხედავთ, რომ სხვადასხვა აქტივობები გაქვთ. ეს ზოგადად ძალიან კარგი ტენდენციაა და კარგი მაგალითია აი ამ სფეროს კუთხით და იგივე ახალგაზრდების ჩართვა აი ამ პროცესებში, როგორ ახერხებთ და როგორ ასწრებთ ამ ყველაფერს. ინფრასტრუქტურა იდეაში ძალიან კარგია და გაძლევთ ამის შესაძლებლობას. ამას გულისხმობთ ლიკა რომ ბინის შეძენით ჩვენთან მომხმარებელი და ჩვენი მაცხოვრებლები არიან იმ ცხოვრების სტილის მონაწილეები, ხდებიან გამზიარებლები, რომლებსაც ჩვენი კომპლექსი იზიარებს. ჩვენთან მოგეხსენებათ არის სრული სპორტული ინფრასტრუქტურა. ახლა სიახლე გვაქვს რომ თანამედროვე სტანდარტების, საერთაშორისო სტანდარტების კალათბურთის მოედანი დაემატა ჩვენს სპორტულ ინფრასტრუქტურას, სადაც აქტიურად მთელი ზაფხულის განმავლობაში მიმდინარეობს კალათბურთის ჩემპიონატები, როგორც 16 წლამდელთა მოყვარულებს შორის, ასევე პროფესიონალ კალათბურთის შორის, სხვადასხვა ხოლმე ფინალი გვაქვს და ძალიან ველოდებით ამ ფინალს და ასევე ძალიან მრავალფეროვანია ჩვენი ქალაქის ცხოვრება, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ჩვენთან სტარტაპერები ცხოვრობენ და მათ გულშემატკივრობთ რომ წარმატებით გააკეთონ სტარტაპერების საქმიანობა გულისხმობ და ვეხმარებით მათ რომ წარმატებით გაართვან თავის საქმიანობა, ჩვენი ზაფხულის ქალაქი არ ისვენებს, მაგის თქვა მინდა, ძალიან საქმიანია, ცხელი ზაფხულია, სპორტულია, ჩვენი მაცხოვრებლებისთვის გვაქვს ფეხბურთის, კალათბურთის წრეები, აქტიურად მწვრთნელები ყავს მეწეული პროფესიონალი და არიან აქტიურად ჩართულები და სარგებლობენ ჩვენი ინფრასტრუქტურით. მშვენიერია ქეთი, უღმესი მადლობა ესეც საინტერესო მასპინძლობისთვის, ეს ნიავიც და ქარიც მშვენიერია ზაფხულში სასიამოვნოა. მაყურებელს კი ვემშვიდობები და ტრადიციულად ვუსურვებ გონივრულ ინვესტიციას უძრავი ქონების პროექტებში და სექტორში. მადლობა ლიკას და მის სტუმარს ამ არაჩვეულებრივ ინფორმაციას მოწოდებისთვის და რა თქმა უნდა იმ არაჩვეულებრივ გარემოდან რომელსაც დირსის კომპლექსი ქმნის და ეს არ არის მხოლოდ თქვა სასეირნო ბულვარი ან მხოლოდ სპორტული გარემო რომელსაც იქ ცხოვრებ ადამიანებს და არა მხოლოდ მათ თავაზობენ საუბარში აღინიშნა კიდეც რომ მთელი ზაფხულის განმავლობაში არაერთი პროექტი იქნება მათი მხრიდან ორგანიზებული რომელიც ახალგაზრდების და არა მხოლოდ პატარების ასაკიანი ხალხის ამ აქტივებში ჩართვასაც გულისხმობს და დაინტერესებულ საზოგადოებისთვის მე მგონი კარგი შესაძლებლობა უნდა იყოს ზაფხულის გრილად თბილისში და რა თქმა უნდა აქტიურად გატარებისათვის. მადლობა ლიკა ქარდაოს პროფიტი ჯორჯიაჯის დამფუძნებელი და მმართველი ქეთი პაჩურია ჯორჯია დირსის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერის მასპინძლობდა საქმე ენდილის ეთერში.